მეცხრე თვეა სკოლა დაკეტილია. მიზეზი დაკეტვის არ ვიცით. ვითომ იძახიან ავარიულიაო. მაგრამ ისევ და ისევ გიმეორებთ, ამ სკოლამ გაუძლო მიწისძვრას 99-ში არ დაანგრეულა. არეულობებს არ დაანგრეულა. აქ ვისწავლეთ უყველა. მამები, პაპები და მეც და ჩემი შვილი სწავლობდა. ეხლა იძულებით დადის მეორე სმენაში. ბავში მოდის სახში 7 საათზე. ხო? საშინაო დავალება სანამ ისწავლეს. რომელ საათზე უნდა დაწვეს და დაიძინოს და დილით როგორი უნდა ადგეს და ისევ წავიდეს სკოლაში, ხო? რანაირად? ათვისების უნარიანობა აკლდება. ადმინისტრაცია რას ამბობს მიზეზად? არავინ არ გამოსულა და არაფერი არ უთქვია. არსად არ დაწერილა. მითუ რემონტი უნდა დაიწყო. მაგრამ 9 თვეა არაფერი დაწყებულა რა. აგერ მეხუთე სკოლიდან გაიყვანეს ბავშვები და ადრეში დაიწყო რემონტი. თეატრი რემონტდება, კარგია. შვენიერია, მაგრამ სანამ იმ თეატრში მიხვალ, ხო? და გაიგე ფიქ რა ხდება. უნდა ისწავლო. უნდა აითვისო. სამ ენას სწავლო ჩემი ბავშვი აქ, ხო? ქართულს, ინგლისურს, რუსულს. აქ ბრავალ ნაციონალური სკოლაა რა. ამის დაკეტვა შეიძლება? ვინმე გაგცეს პასუხი? არ ვიცი. რას ფიქრობთ, რა ხდება, რა არის მიზეზი? რამე ხომ არ გაარკვიეთ თქვენი ძალებით პრობლემა? ჭორებია მხოლოდ და მხოლოდ ახალციხეში, პატარა ქალაქია. ათვისებულია, გაიყიდა და შემდეგ და შემდეგ რა. მაგრამ ჩვენ არ უნდა დაუთმოთ რა, არავის არაფერი.